2018 წლის 7 დეკემბერს გავიდა ვისაკონ და აღები სამთვიანი ფილმი. ხოთან წამდა რაღაცა. თავის დალაგება უნდა და თავის შეყვარებულთან ერთად, ქალთან ერთად და თავშესაფარში რაღაცა განკითხავად, რაღაცა რო იკითხა. პირი იკითხა ყველაფერი და აიც 10 თებერვალს მომხდარა ეს ტრაგედია შილო. ჩვენ გავიგეთ 15 თებერვალს. ამის შემდეგ ველოდები შვილს. დაღმართების მოთხოვნი ჩაერია პირველი დღიდან. ყველა რით საჭირო იყო იმას კითხეთ, დაურეგეთ, ყველა ჩაერთო მე და დღეს იქნება, ხვალ იქნება, ამ რიცხვებში იქნება. მე გვესტუმრა ჩვენი წუნებული მერაფქვა რაია, შევაწუხეთ, ჩაერთო, ახლაც კი შევწმარა, აი ასე ვარ. და უცნე შვილის ცხედარს. ეს ავარია როდის მოხდა და თქვენ ახლა რა სითხობთ? ან მოთხოვნა რა არის? ჩემი მოთხოვნა რომ ჩემი შვილი სადაც ბორდოს მორგში რო ასენია, ის ცხედარი მინდა რომ ჩემთან იყოს და მიწას რომ მივაბარო ქრისტიანულად. მეტი არაფერი არ მინდა, 40 დღე გავიდა. მეტი რა მინდა მე ჩემი დამბალი შვილი. მეტი რა უნდა მინდოდე შვილო? არც ერთი წესი არ აქვს. კი мама ობა უგოვარა, მაიც მიწა ჭირდება იმას თავის მიწა. მეტი არ ვიცი რა ვთქვა. არაფერი შეიძლება, ჩემი მთავარი მოსხოვნა ჩემი შვილი რო დავიწყე შეიძლება. გადაიძრა. მთავარი მოთხოვნა ის არის, რომ მიცვალებული აუცილებლად დაუბრუნდეს თავის პატრონს და დიდი ხანია 40 დღე არის, რაც გასულია, უკვე მიცვალებული მოკვდა და პატრონს არ აყავს დასატირად. ამაზე უფრო დიდი უბედურება მეტი რაღა უნდა იყოს. ვითხოვთ, რომ ესე იგი დახმარებასაც ვითხოვთ. ყველა ინსტანციას მიმართულია, მიმართეთ და იმედი ალბათ დაგეხმარებიან. დიდი მოთხოვნა ის არის, რომ ბორდოდან გადმოსვენებული იქნეს, გაჭიანურებული არის 40 დღე ნამდვილად არ დასჭირდებოდა, ამდენი ექსპერტები, ამდენი ისინი რა ვიცი, აბა არავის მიცვალებული, ამდენი ხანი არ დარჩენილა, რაღაც ჩვენი დარჩა მაინც და მაინც, არ ვიცი. ამოსაცნობი არისო და ამოცნობა შეიძლება ესე მოხდეს ერთი კვირა, ორი კვირა, აჰა, სამი კვირა, მაგრამ 40 დღე? ხა არა, არც იმას ვერც იმას ვიტყვი რომ ესა დანაშაული მიუძღვი ჩვენ ხელისუფლებას, ყველაფერს ყველაფერი იღონეს ამ შემთხვევაში, მაგრამ ესე იგი იქიდან საფრანგეთიდან არის გაჭიანურება ამ იმაზე თემაზე საკითხზე, ამ საკითხზე არის საფრანგეთიდან გაჭიანურება, თორე ჩვენი მხრიდან ყველა მხარში გვიდგას და იმედია კიდე დაგეხმარებიან და კიდე მიმართავენ იმას ინსტანციებს რომ ყურადღება იყონ და დახმარება გაგვიწიონ. ათში გარდაიცვალა ის გავიკეთე. ხო. და მე 40 დღე დამთავრდა რომ არ მყავს ქტარი. რა ვიცი, სახელმწიფოს მიმართა რომ დაგვეხმაროს და ჩვენი მკვდარი რომ მოგცეს. მეტი არ ვიცი რა ვთქვა. სად მოხდეს ავტოსაგზაო შემთხვევა? მარტო იყო ვინ იყო მასთან ერთად რაშვებოდა საფრანგეთში? სამით ვიწავიდა. მარტო არ იყო. ძღოლიც ახდა. და ის ძღოლი სად არის ახლა? რა ვიცი, დაჭერილი არისო და მეტი არაფერი არ ვიცით.